საპატრულო პოლიციის ყოფილი თანამშრომელი სამსახურიდან წამოსვლის ახალ მიზეზებზე საუბრობს. გიორგი ლომსაძის მტკიცებით ნაციონალური მოძრაობის ახალციხის შტაბში ურჩიოს, რომ მისი გათავისუფლება შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანთან მომხდარ ინციდენტთან დაეკავშირებინა. გიორგი ლომსაძე კვირის პალიტრასთან ინტერვიუში ამბობს, რომ სამსახურიდან სინამდვილეში აღნიშნული ფაქტიდან წელიწად ნახევრის შემდეგ წამოვიდა და მხოლოდ ფინანსური პრობლემების გამოიცრუა. ლომსაძეს დღეს მეცხრე არხიც დაუკავშირდა, თუმცა მან კომენტარზე უარი განაცხადა იმ მოტივით, რომ საზოგადოება მის მიერ გაკეთებულ კომენტარებს პოლიტიკურ ელფერს აძლევს. შევსდი, რომ ნაციონალებს დაუჯერე. სინამდვილეში სამსახურიდან ამ ფაქტიდან წელიწად ნახევრის შემდეგ წამოვედი. სამსახურიდან წამოსვლა სულ სხვა ფაქტმა განაპირობა. საქმე ის არის, რომ ავტომობილი მყავდა, რომელიც გავყიდე და რამდენიმე ხნის შემდეგ ამ ავტომობილში ნარკოტიკული ნივთიერება აღმოჩნდა. იგი ისევ ჩემს სახელზე ირიცხებოდა. არ იყო ახალ მფლობელზე გაფორმებული. ამ ფაქტის გამო პასუხისგებლობა ვიგრძენი და 2014 წლის ნოემბერში სამსახურიდან ჩემი ნებით წამოვედი. სამსახურის დაკარგვის შემდეგ ახლობლებმა ნათესავებმა მირჩიეს, რომ დახმარებისთვის ნაციონალური მოძრაობის ახალციხის შტაბისთვის მიმემართა. ასეც გავაკეთე და მიმართე გელა დემეტრაძეს, თუმცა ყოველგვარი დახმარების გარეშე დავრჩი. ბორჯომში შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანთან დაკავშირებით მომხდარი ინციდენტის ვიდეომასალა იანვრის თვეში ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა. პოლიციის ყოფილმა თანამშრომელმა, რომ პოლიტიკურ პარტიას მიმართა, ამას ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონულ ორგანიზაციაში სადასტურებენ. გელა დემეტრაძე ამბობს, რომ ლომსაძის ინტერვიუ ძალოვანი უწყებების მხრიდან ზეწოლის შედეგია. იგი ირწმუნება, რომ ლომსაძეს ჩვენება შეაცვლევინეს. გიორგი ლომსაძე მართლა იყო აქ მოსული, არ უარ ყოფ, რა თქმა უნდა, შეხვდა და მისგან წამოვიდა ეს აზრის და ეს იდეას და იმიტომ მოვიდა აქ, რომ სააშკარაოზე გამოსულიყო ის ფაქტი, რაც სინამდვილეში მოხდა და რაც შემდეგ უკვე საზოგადოებამ გაიგო საინფორმაციო საშუალებებიდან. მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ადამიანმა ვეღარ გაუძლო წნეს, ვეღარ გაუძლო ზეწოლას და შეაცვლევინეს, ასე ვთქვათ, ჩვენება. შეიძლება ფურცელზე დაწერილიც კი იმიცა ის ტექსტი, რაც მან შემდეგ უკვე ინტერვიუ იმიცა. გიორგი ლომსაძის მიერ სამსახურის დატოვებასთან დაკავშირებით კომენტარი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე მიმდინარე წლის 28 იანვარს გააკეთა. ლევან მაჭავარიანმა განაცხადა, რომ აღნიშნული კადრები ქალაქ ბორჯომში 2013 წლის ივნისშია გადაღებული და პირი, რომელიც ვიდეო მასალაში ჩანს, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა კანონის შესაბამისად ადმინისტრაციული წესით დააკავა და დააჯარიმა. მაჭავარიანის განმარტებით გიორგი ლომსაძემ საპატრულო პოლიცია პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა და იგი არავის გაუთავისუფლებია. კადრებში ასახულის შემთხვევა მოხდა წელიწად ნახევრის წინ, 2013 წლის ივნისში, ქალაქ ბორჯომში. აღნიშნული პიროვნება იმ დღეს იქნა დაკავებული და დაჯარიმებული ადმინისტრაციული წესით. ყოფილმა პოლიციელმა სამსახურის დატოვების შემდეგ პირველი კომენტარი მედიასთან 28 იანვარს გააკეთა. გიორგი ლომსაძე მაღალჩინოსანის დაკავებისა და ადმინისტრაციული ჯარიმის დაკისრების გამო საკუთარი ხელმძღვანელობა ზეწოლაში დაადანაშაულა. ყოფილმა პოლიციელმა ჟურნალისტებს განუმარტა, რომ სწორედ ამ ფაქტის გამო იგი სამსახურიდან განმარტებების გარეშე გაათავისუფლეს.